თუ ახლა გაურკვევლობაში ხარ, დაბნეული ხარ, არ იცი ცხოვრებაში, რა მგელოდება მომავალში და გაქვს ბევრი კრიზისი და ზოგადად შეიძლება არჩევანის წინაშეც გახარ და გზაგასაყარზე გახარ ცხოვრებისეულად, მაშინ ეს ვიდეო შენთვის არის. გავიგოთ ერთად, რა გელოდება მომავალში, ეხლა რა ენერგიებში იმყოფებით და საერთოდ რა პერსპექტივები გიჩანთ? გადალახავთ ამ კრიზისულ სიტუაციას, როგორ გამოხვალთ, როგორ დაძლევთ საბოლოო ჯამში გამოანათებთ თქვენთვისაც ბედის ვარსკვლავი გაგიღიმებთ ბედი. იფიქრებთ მხოლოდ საკუთარ თავზე, არ დაგაუწყოთ ბალანსისთვის ვიდეოს და ლაიქება, ჩემი გვერდის გამოწერა და კომენტარში თუნდაც მცირეოდენი გულის და სიყვარულის გაზიარება. დავიწყოთ და ნახოთ ეხლა ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადიხართ თქვენ. ნახოთ აბა მომავალში რა გიჩანთ, რა გელოდებათ. ამ ეტაპს როგორ გაიგთ და საით მიგიყვანთ ეს არჩეული, ეს მდგომარეობა ეხლა როგორ შეცხათ, როგორ გამოხვალთ. ახლანდელ ენერგიებზე ვიტყოდი, რომ თითქოს და ძველი და რაღაცა წარსული არ აქვთ ბოლომდე გაშვებული. შეიძლება არის მომენტი, რომ კი ის ძველი დასრულდა და აღარ გინდათ იმის გამეორება, მაგრამ შინაგანად მაინც ბევრ დარდებში გხედავთ, ბევრს ნერვიულობთ, ბევრს განიცდით, შეიძლება საერთოდ გარეგნულად არც იმჩნევდეთ და არც არავის აჩვენებდეთ ამ თქვენს გულის სიღრმეში დაფარულ ენერგიებს, რომელიც წარსულთან არის დაკავშირებული და რაღაცა წარსულში ძლიერი დარტყმები და ძლიერი გულის ტკენებია მიღებული და იმ ენერგიებში ტრიალებთ რაღაც თვალსაზრისით. გიჭირთ მაინც შემოbrunება მომავლისკენ და მომავალში პოზიტიური პერსპექტივების დანახვა. ცდილობთ საკუთარ თავზე ბევრსაც მუშაობთ, მაგრამ აქ პარტნიორული ურთიერთობებია ძალიან პრობლემური, პირდაპირ გეტყვით, ძალიან ბევრი დარდები გიჩანთ თქვენს ჩაფიქრება ვიღაცა პიროვნებასთან, რომელიც შეიძლება ძალიან გულით ახლოს მოუშვით, ძალიან დიდი სიყვარული გაკავშირებდათ, გულის ადამიანი იყო თქვენთვის, აი როგორც იყვნენ უანგაროთ რომ გიყვარს ადამიანი, თითქოს ამ ადამიანთან დაკავშირებით გიჩანთ ბევრი დარდი. შესაძლებელია ეს პიროვნება ვიზეც დარდო ძალიან მანიპულატორიც იყოს და საკმაოდ თავის ჭკუაზე სიარული უყვარდეს და ანუ როგორ გითხრათ თქვენ თუ ძალიან ბევრი ემოცია და ძალიან გულგახსნილები ხართ მისი მხრიდან ემოციების ნაცვლად უფრო ტყუილები, ინტრიგები და ესეთი ზედაპირულობა მოდიოდეს. ამ თითქოს ბოლომდე არ ესმის თქვენი სიღრმის, თქვენი ემოციური სიღრმის და თქვენი შინაგანი სამყაროსი. და ცოტა აქ ასე ვხედავ კონფლიქტურ ვითარებებს და დაძაბულ ენერგიებსაც რაღაც მომენტში. ვინც ეხლა პარტნიორი არის ძალიან მანიპულატორია. ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ თითქოს ცდილობს რომ თქვენი ენერგია შეჭამოს და წაიღოს თქვენგან. არ მისცეთ არავის უფლება თქვენი ძვირფასი ენერგია ვინ შეალიოთ, უაზროთ და უმიზნოთ. ეხლა რაც შეეხება მომავალს, გამოსავალი როგორი იქნება ამ სიტუაციიდან, გეტყვით რომ გიჩანთ ძალიან ბევრი დარდები, ნერვიულობა, გექნებათ ბევრი ფიქრები, შიშები, იქნება პერიოდი, რომ შეიძლება საერთოდ იძახოთ, რომ მომავალში აღარაფერი მეშველება, ამაზე უარესი რაღა უნდა მოხდეს. ძალიან დიდი სტრესი მოდის, აი ძალიან და ეჭვები სულ მომავალთან დაკავშირებით. გეტყვით, რომ ყველაფერი არც ისე ცუდად არ არის და ბევრი რაღაცის გამოსწორება არის აქ შესაძლებელი და დალაგდებით და აი ამ როგორ გითხრათ კიდე რაღაცის იმედი რო გქონდა, კიდე რო ვერ უსწოროთ ბოლომდე რეალობას თვალს თითქოს და კი იცით ყველაფერი, კი იცით ბევრი ინფორმაცია, მაგრამ მაინც შიგნიდან რო იმედივით გინდათ რომ დაიტოვოთ და აი ამ უკანასკნელი მეცხრუებს გაუჭედით. და მაინც აი სადღაც ამ იმედის ნაპერწკლის დაკარგვა არ გინდათ, თუმცა გეტყვით რომ ბოლო-ბოლო გაახელთ თვალებს და ბოლო-ბოლო იტყვით რომ არა, აქ უკვე აღარაფერი აღარ არის საიმედო და აი მწარე რეალობას პირდაპირ მიიღებთ, გაუშვეთ პირდაპირ თქვენი ცხოვრებიდან და გახვალთ და გაწევთ. აი ძალიან დიდი ეხლაც ხო კრიზისში ხართ, ეხლაც ხო ნერვიულობთ, მაგრამ ნერვიულობას კარგი ის აქვს რომ გადალახავთ, დაასრულებთ, დასვათ წერტილს საბოლოო ჯამში და იტყვით რომ არა, მე ესე გაგრძელება არ მინდა, დაანგრევთ ყველაფერს, გაანულებთ და ნულიდან დაიწყებთ ცხოვრების აშენებას. ახალი ფურცლიდან მოგიწევთ ცხოვრების აშენება. არ მინდა ეხლა გაჩვენოთ აქ ცოტა ისეთი მძიმე კარტებია მოდის, მაგრამ იმასაც ვხედავ, რომ ამ ყველაფრის განულების და
გაშვების მერე საერთოდ ახლიდან უნდა აღორძინდეთ და ნელი ნაბიჯებით მიყვებით, აი უკვე თქვენს მიზნებს, თქვენს გეგმებს, შემოტრიალდებით ცხოვრებისკენ. მან ჯერ პროცესები რთულია, მარტივი გასავალი არ არის, მაგრამ სამყარო გეუბნებათ, გაუშვით ის რაც ძველია, ნუღა დაებღაუჭებით, რაც სწრაფად გაუშვებთ, თქვენინებით მით უკეთესი იქნება, მით უფრო სწრაფად შემოვა ახალი ენერგია, ახალი სიცოცხლე, ახალი მოქმედებები, ახალი მომავალი, მეტი პერსპექტივა უფრო სწრაფად გაგეხსნებათ. შეუწყეთ ცოტა ხელი, მესმის მარტივი არ არის, იმიტომ რომ ხედავ აქ თქვენ ძალიან ძლიერ ნერვიულობებს, ძლიერ დარტყმას, მაგრამ გმირულად გაუძელით და ვინც გმირულად გაუძლებთ, აუცილებლად გექნებათ საბოლოო ჯამში მომავალი უფრო უკეთესი, ვიდრე ეხლა ხართ. ბალანსისთვის დაალაიქეთ ვიდეო.